სახელითა მამისაითა და ძისაითა და სულისაც მინისაითა ჩვენთან არს ღმერთი ჩვენ აღვასულეთ სამადლობელი მსახურება მადლიერება აღვავლინეთ უფლისადმი რომელმანცა ჯვარსა ზედა ნება თავსიდვა ჩვენთვის და აღვასულეთ მსახურება და ჩვენთან ერთად მსახურებდნენ ანგელოზები რომელთა დაბანაკებითაც დაცული და ზღვანებული ჩვენ ვითხოვთ რომ მივიწივნოთ ერთობასა სარწმუნოებისასა და მეცნიერებასა უხილავისა დიდებისა მისისასა აი ამაშია მთელი ერთობა ადამიანების ერთობა სარწმუნოებისა და მეცნიერება უხილავისა დიდებისა მისისა ანუ ღმერთის შემესნება და სარწმუნოების ერთობა ეს არის ის ძალა, რომელიც არის უძლეველი, რომელსაც ჰქვია სინერგია, როდესაც ადამიანები ერთიანდებიან სარწმუნოებით, მართალი სარწმუნოებით და შეიმეცნებენ ჭეშმარიტ ღმერთს და მის ძალას. ამაშია საერთოდ ადამიანის სიცოცხლის აზრი და ასეთ ადამიანს ჰქვია საერთოდ ცოცხალი. სხვა შემთხვევაში რა არის ადამიანის ცხოვრებაო, ამბობს სალმუნი. გამოვიდის სული მისიდან მიიქცის მუნვე მიწათ მისდა მას დღესაშინა წარწმდია ყოველი ზრახვანი მისნი ესე იგი რამდენი ფიქრი გვაქვს რამდენი ზრახვა გვაქვს რამდენი აზრი გვაქვს რამდენი გეგმა გვაქვს ხო რამდენს შფოთავ და ერთ დღეს გამოვა სული აქედან და მიიქცევა ეს მუნვე მიწათ მისდა საიდან მუნვე მიწათ მისდა ნიშნავს იმას რომ მუნვე ანუ იქვე საიდანაც არის მიიქცევა და მთავრდება ეს ჩვენი ზრახვები და ეს ჩვენი ფიქრები და ეს ჩვენი გეგმები. ამით არის ცოცხალი ადამიანი. სარწმუნოებით არის ცოცხალი ადამიანი, თორე ეს ერთი დღე მოვა და ისე განიავებს და გააცამტვერებს ყველაფერს, რომ მივხვდებით, რომ ამაოდ გაულია ამ ჩვენ წლებს, რომელიც წლებიც მოგვეცა ჩვენ იმისთვის, რომ მოემზადოთ უფალთან შეერთებისთვის. ხორცი მიიქცევა მუნვე მიწათ მისდა, ანუ საიდანაც არის იქ მიიქცევა და სული უნდა დაუბრუნდეს საიდანაც არის, მუნვე იქ უნდა დაუბრუნდეს. ანუ საიდან არის სული, ჩვენ ვიცით, ჩავითეთ ზე წერია ბიბლიაში. შექმნა ღმერთმა კაცი მომღებელმა მტვერისამან და შთაბერა მას სული უკვდავ. და ვითხოვთ კიდეს ჩვენ ლოცვებში ყოველ დროს, ყოველ წირვის დროს, რომ ესე იგი უბრალოდ ზიარების ლოცვები არის ესა, ღირსყვენ ჩვენ უფალო მართლმადიდებლობისა სიტყვითა წარდგომა ჩენდა. და დაგმარხენ ჩვენ სიწმინდეთა შინა შენთან. აი ამას ვითხოვთ კიდეს ჩვენ და რამდენად რთულია ცხონების საქმე, იმდენად მარტივია, აი ძალიან ხშირად წმინდა წერილი ამას შეგვახსენებს ჩვენ და გვასწავლის ჩვენ, რომ ეხა ზოგიერთი ადამიანების კატეგორიას გონიათ, რომ რაღაც წესებში მდგომარეობს გადარჩენა, აი ეს ესე გავაკეთოთ, ეს ისე გავაკეთოთ და წესში და ჯულის ახსულებას მოიაზრებენ, აი დაუშვათ ეს თუ გააკეთეს, ის თუ გააკეთეს, გონიათ რომ ჯული აღასრულეს და ამით უკვე გონიათ რომ ესე იგი მაგრამ თუ არის ეს ასე დღეს პავლე მოციქულის წერილიდან ვიგებთ რომ ჯულის აღმასრულებელი არის სიყვარული სიყვარულით უნდა ვიცხოვროთ ჩვენ დღეს აგერ ხსენება არის წმინდა მღვდელმოწამე ათინოგენესი ეპისკოპოსის მასთან ერთად კიდე 10 წამებულთა რომლის ცხოვრებაშიც კითხულობ ჩვენ რომ როდესაც გამოსა უჯულო იმპერატორმა რომ აი ამ ქალაქში ნიკომიდიაში ყველა სხვეპლი შეეწირა კერპებისადმი და რა თქმა უნდა გამოჩნდნენ ადამიანები და ამას აფიქსირებდნენ ვინც არ მიიღეს ამაში მონაწილეობა და მათი მიზეზი მათი აი ამ სარწმუნოების სიმტკიცის მიზეზი იყო ათინოგენე აი თუ ვიცით ყაზბეგისკენ თუ ყოფილ ხართ ის განსაკუთრებულად იციან ათენგენობის დღესასწაულს გასული საუკუნის ბოლოსკენ უკვე მე უკვე იქ ვიყავი და ეს დღესასწაული როგორც დიდი დღეობა ისე აღინიშნებოდა მაგრამ
მეუფე იობის ესე იგი ღვაწლით მოხდა ის, რომ მეუფემ გაარკვია თუ რას დღესასწაულობდნენ მოხევეები. დღესასწაულობდნენ წმინდა ათინოგენეს დღესასწაულს, რომელიც არის წმინდანი, რომელიც გააბრწყინდა ეკლესიაში იმით, რომ კერპებს თაყვანი არ სცა. დღესდღეობით ეს დღე განჩინებული არის ესე, როგორც წმინდანის დღესასწაული და ესე იგი, როდესაც შეიპყრეს მისი მოწაფეები, თვითონ გადარჩა აი ამ შემთხვევაში, ანუ განერიდა თვითონ, ისე მოხდა, რომ არ შეუპყრია, მაგრამ და მას შეეძლო, რომ გადარჩენილიყო ფიზიკურად, ფიზიკურ სიცოცხლეს გულისხმობდა. მაგრამ რას აკეთებს ის? მიდის საპრობილეში და იქაც იწყებს ქადაგებას, იქაც განამტკიცებს თავის მოწაფეებს და არც ეცო არ უარუყია უფალი, ყველანი მოწამეურივად აღესულენ. ხსენება არის მისი და ათა მის და მოწაფეთა. დღეს არის მათი ხსენება და ჩვენ ხედავთ, რომ რითი გაბრწყინდა ეს მღვდელმთავარი. პირველში გაბრწყინდა მართალი სარწმუნოებით, აი რას საუბრობ ჩვენ, რომ ერთობასა სარწმუნოებისასა და მეცნიერებასა უხილავისა დიდებისა მისისასა მივიწევნეთო ამას ვეძებით. ესე იგი, პირველში გაბრწყინდა ეს მღვდელმთავარი მართალი სარწმუნოებით და მერე მან იცოდა ღმერთი. ღმერთი შემეცნებული ჰქონდა მას. რას ნიშნავს ესა, რომ სახარებაში ჩვენ ვსწავლობთ, რომ უფრო დიდი სიყვარულიო არავის არ აქვს, ვინცო თავის სულს დაზდებს მოყვასისათვისო. და დღევანდელ წერილშიც ამბობს პავლე მოციქული, რომ რომელსა უყვარდეს მოყვასისათვისი, მან ჟული აღასრულა. ჩვენ რომ შინაარსი რომ შეიკრას, ეხლა რაზეც საუბრობთ, რაში მდგომარეობს ჯულის აღსრულება? სიყვარულში მდგომარეობს ჯულის აღსრულება. და აი ამ სიყვარულით გაბრწყინდა სწორედ ეს მღვდელმთავარი. კიდევ ერთხელ ვამბობ, მას შეეძლო რომ განრიდებოდა აი ამ მოწამეობრივ ღვაწლს და მაგრამ მოყვასის სიყვარულით და იმით, რომ იცოდა მან თუ რა არის უპირატესი სიყვარული, რომ მოყვასის სიყვარულია ჯულის აღსრულება, აი ამის გამო იგი მივიდა და თანა ეწამა, თანა მოწამეობა მიიღო თავის მოწაფეებთან ერთად. რა თქმა უნდა, ჩვენ შეიძლება ამხელა ღვაწლზე ვერ წავიდეთ, მაგრამ მეტად არის საჭირო ის, რომ ერთმანეთისა გავიგოთ, ერთმანეთის აი ეკლესია სხვას კი არაფერს არ ასწავლის. ეკლესია ასწავლის ორ რამეს. აი მოკლედ რო ვთქვა, ჩვენ ეკლესია რას ასწავლის და ჩვენ ზოგადად მოძღვრები და მასწავლებლები, ვინც არიან, რას ასწავლის და ჩვენი პატრიარქი, რომ აი ეს არის, აი მთავარი სწავლება ეს არის: ადამიანის სიყვარული ღვთისადმი და ადამიანის სიყვარული ადამიანისადმი. ხო და მეტად უნდა მივიტანოთ ერთმანეთის ჭირი და ერთმანეთის მდგომარეობა მეტად უნდა მივიტანოთ ახლოს გულთან. მე ვხედავ, რომ ხანდახან აი შევწუხდები ხოლმე იმდენად, ესე იგი, ამხრივ იმდენად ვერ ვარ ჩვენ ისე, როგორც უნდა ვიყოთ, რომ ერთმანეთის ჭირი და ხინი გაზიარების ხრივ ის კი არა, ჭირის უფალის კი არის ზიარებს იმ ჭირს, რა ჭირშიც არის. თქვენ წარმოიდგინეთ, ხო და ეს არის დიდი, ესე იგი, მოწინააღმდეგეობა ქრისტიანული მოძღვრების. ჩვენ უფლის წინაშე რო წარდგებით, ჩვენ ან გამმართლდებით, ან გამთხუნდებით ერთმანეთთან, როგორ ვიქცეოდით, რამდენად სიყვარული. ეხლა სიყვარულს რო ვამბობ, აქ არის გულისხმება რაღაცა, შეიძლება შენ არიყო რაღაც ისეთ საზომში მაგალითად, ხო, აი მაგრამ თანალმობა უნდა იყოს, თანაგანცნა უნდა იყოს, ერთმანეთის უნდა გვაწუხებდეს, თორე სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერ გავმართლდებით უფლის წინაშე. მით უმეტეს აი დღევანდელ დღეს მინდა რომ გაამახვილოთ ამაზე ყურადღება, რა არის ჯულის აღმასრულებელი. ჩვენ იცით რა არის, აი ადამიანი ზოგადად მოწოდებულია რომ რაღაც ჯულს ასრულებდეს. აი ხა ზოგიერთისთვის მაგალითად რაღაც აი წავლენ ხოლმე სადღაც და იქ რაღაცას დაკლავენ, მერე შეჭამენ და რაღაცა და ამ ფიქრობენ ამაში რომ ჯული აღასრულეს. სინამდვილეში ეს სხვა რაღაცა არის. ზოგადად მოწოდებული ადამიანი, მაგრამ რომ არიცის ადამიანმა, ხო, ამის შესახებ ასევე ამბობს მოციქული, რომ
ესე იგი ვინაიდან და რადგანო რომაელებს ამბობს ღვთის სამართალი არიწოდენო თავიანთი სამართლის დამტკიცება დაიწყესო. აი ესე არის. ხო და ჩვენ კიდე უნდა ვისწავლოთ რა არის სამართალი, რა არის ჯული, რა არის ჯულის აღსრულება. ეს არის სიყვარული ურთიერთარს. Da, unda vesado ჩვენ როგორც სარწმუნოება, ხო, აი თქვენ გაქვთ მოძღვრისგან დარიგება ესეთი რომ ყოველდღე ვილოცოთ. Მე არ ვიცი ვინ ლოცულობ თუ ვინ არ ლოცულობ, მე ყოველდღე ვილოცულობ ამას რომ გავძლიერდეს სარწმუნოებაში, ლოცულობთ აი ამ ლოცვას. Მრწამს უფალო შემეწია ურწმუნოებასა ჩემსა. სიყვარულშიც გაძლიერებას უნდა ვითხოვ, ყველაფერი უნდა ვითხოვოთ უფლისაგან. Ყოველი ნიჭი არის უფლისგან გარდამავალი, ყოველი ნიჭი სრული ზეგარდამოარს შთამომავალი მამისაგან მიერ ნათლისა. ყველაფერი უნდა ვითხოვოთ ლოცვაში და მათ შორის უნდა გავძლიერდეთ ღვთისა და მოყვასის სიყვარულში, რამე თუ ჯულის აღმასრულებელი სწორედ სიყვარული არის. აღმასრულებელი ჯულისა სიყვარული არის. აი დღევანდელ დღეს მე გახარებული ვიქნები თუ დაფიქრდებით ამაზე. მე ამდენი მოძღვარს არ ჭირდება ვიკითხოს ვინ როგორ სიყვარული ცხოვრობს და ვინ რამდენად საზომში არის. მოძღვარმა იცის ამდენი წლის მანძილზე ერთი ადამიანის რომ არ მოსულა და რომ არ უთხია აღსარებაში რომ არ მაქვს სიყვარულიო, რასაც მე მაგალითად ყოველ აღსარებაში ვამბობ, გასაგებია რომ ჩვენთვის რამდენად შორს არის ეს თემა, ეს მთავარი თემა, რომლის გარეშეც ვერც კი გადავრჩები ჩვენ და აქედან გამომდინარე მოძღვარმა იცის ესა. ამიტომ ეს რომ ასე არის, ხო, მაგრამ მთავარი უბედურება ის არის, რომ ჩვენ არ უნდა შევეგუოთ ამ მდგომარეობას. უსიყვარულო მდგომარეობა ჩვენ არ უნდა შევეგუოთ, იმიტომ რომ უსიყვარულო ადამიანმა ცათამჯენები რომ ააშენოს და ქსენონები და მოხუცთა თავშესაფრები და ყველაფერი გააკეთოს, თუ მას სიყვარული არ აქვს და უსიყვარულოდ აკეთებს ამ საქმეს, არ შეიწირვის ეს საქმე. ამიტომ ვითხოვოთ უფლისაგან რომ მოგცეს ჩვენ, გაათბოს ჩვენი გულები სიყვარულით და აი ამ სიყვარულით ჩვენ გადავრჩეთ. ამინ.